საკრაბულოს მეოთხე მოწვევის ხდომაზე დღის წესრიგით გათვალისწინებული სამი საკითხი განიხილეს. თვითმმართველებმა სუბსიდიების პროგრამების დამტკიცების შესახებ იმსჯელეს, ასევე ნაბადის უბანში მდებარე დევნილთა კომპაქტური ჩასახლების იძულებით გადაადგილებულ პირთათვის გადაცემის შესახებ. საკრებულოს ხდომაზე განხილული იქნა სამი საკითხი, აქედან ორი საკითხი შეეხებოდა სუბსიდიებში ცვლილებას აგებულებრივ ბიუჯეტში, ხოლო მესამე საკითხი ეხებოდა დევნილებისათვის, კომპაქტურად ჩასახლებული დევნილებისათვის არსებული შენობის ჩვენ მიერ მიტოვებას, რათა ეკონომიკის სამინისტრომ შემდეგ გადაცეს ეს შენობები საკუთრებაში დევნილებისათვის.